გამარჯობა, ძვირფასებო, ვირჩევთ ჩანთებს და წავიდა ძალიან, ძალიან, ძალიან რო გვიყვარს გოგოებს, ხო? წავიდა. ლამაზია, მართლა კარგია მეორეზე. აუ, კარგი ფერია მეოთხეზე. <gasps> ყველა ერთი და იგივე სტილის არის. ფერებს ვირჩევთ მარტო. ამას პირველზე დავაყენებდი მე პირადად. ეს ცოტა ძალიან, ძალიან ისეთი კლასიკურია მეხუთეზე. კარგია მაინც. აუ, რა ფერია, გავგიჟდები მესამეზე. კარგია, ნამდვილად, მაგრამ ნუ გააჩნია რას შეახამებ მეექვსეზე. არ ვიცი რომელი სად დავაყენო, ყველა მომწონს, მართლა ყველა ფერი მომწონს. კარგია. აუ, რა ფერია, აუ, ძალიან კარგი. ოღონდ არ ვიცი ამ ფერს რა ქვია. ღვინისფერი, აი რაღაცა ეგეთი და მეათეზე დარჩება. აი ამას მართლა მეათეზე დავაყენებდი, იმიტომ რომ სტაფილოსფერი არც ისე ძალიან მიყვარს. ლაიქები და კომენტარები და თუ მოგწონთ ჩემსავით, მაშინ 500 ლაიქი და მეორე ნაწილი აუცილებლად დროებით.